Tesco-ს თავმჯდომარეობისა და წევრობის კანდიდატებთან გასაუბრების პროცესი ხვალიდან იურიდიულ კომიტეტზე განახლდება. ოპოზიციის ნაწილი პროცესში ჩართვისთვის მზადაა. Სტრატეგია აღმაშენებელში აცხადებენ, რომ მათი პარტია მხარს თენგიზ თევზაძეს უჭერს. ოპოზიციის მეორე ნაწილი კი გადაწყვეტილების მიღებას არ ჩქარობს და კანდიდატებთან გასაუბრებას ელოდება. Tesco-ს თავმჯდომარის 5 წლით ასარჩევა და 100 დეპუტატის თანხმობაა საჭირო. Თუ პირველივე კენჭისყრაზე კანდიდატი ხმათა ამ რაოდენობას ვერ მოაგროვებს, განმეორებითი კენჭისყრა გაიმართება და უკვე 76 პარლამენტარის მხარდაჭერაც საკმარისი იქნება. Თუმცა ამ შემთხვევაში არჩეული თავმჯდომარე თანამდებობას მხოლოდ 6 თვის ვადით დაიკავებს. Ანალოგიურია პროცედურა Tesco-ს წევრობის კანდიდატებისთვისაც. Თბილისში უსახლკარო ოჯახები მომდევნო თვიდან საცხოვრებელ ფართებს მიიღებენ. Ამის შესახებ დედაქალაქის მერმა განაცხადა. Კალადის ინფორმაციით საარჩევნო დაპირების ფარგლებში შემდეგი თვიდან სახლებით პირველ ეტაპზე 16-მდე ოჯახი დაკმაყოფილდება. ჯამში კი 400 ოჯახი მიიღებს მუნიციპალურ საცხოვრის. Დედაქალაქის მერმა მთავრობის სხდომაზე ახალი ზონალური პარკირების არეალების მოწყობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ის მთაწმინდის, ჩუღურეთისა და დიდუბის რაიონში ამოქმედდება. Საბურთალოზე კი დამატებითი ადგილები გამოიყენება. Opa. Პირველი თებერვლიდან ამ რაიონებში ადგილობრივი მოსახლეობისთვის პარკირება საცხოვრებელი სახლის მიმდებარედ უფასო იქნება. დღევანდელი სხდომა დედაქალაქის მერმა უკრაინაზე საუბრით დაიწყო და უკრაინის მიმართ მხარდაჭერა გამოხატა. პირველი ყველას კარგად მოგეხსენებათ უკრაინის მიმართ ჩემი დამოკიდებულება, გარკვეული ურთიერთობები, განსაკუთრებული სიყვარული მაკავშირებს ამ ქვეყანასთან. Და ამ მიზეზის გამოც არ შემიძლია კიდევ ერთხელ არ გამოვხატო ჩემი პოზიცია იმ პროცესების შესახებ, რომელიც უკრაინის გარშემო ვითარდება. მე რამდენიმე დღის წინ ვისაუბრე ამასთან დაკავშირებით, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო ჩემი პოზიცია. უკრაინელები არიან ჩვენი მეგობარი ხალხი და აქედან გამომდინარე ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საფრთხის ქვეშ არ დადგეს უკრაინაში მშვიდობა. Ucrainașii omis ardașeba unda iqos untavresi sapikrali da sazrunavi qolastvis visat samkhedro eskalatsiis tavidan atsilebashi tundats tsire tsvlilis shetana sheuzlia. Chveni zalisqmevats soret aketkena mimartuli da ratkounda chveni shesazlobobis parglebshi qolopers vaketebt vaketebdit da momovalshits gavaketeb minda shvidoba usuro ukrainel khalks. Რაც შეეხება თბილისის საკითხებს, მინდა ვისაუბრო ერთმნიშვნელოვან პროგრამასთან დაკავშირებით, რომელიც ჩემი საარჩევნო დაპირება იყო. როგორც მოგეხსენებათ, დედაქალაქის ბიუჯეტი, ბიუჯეტში გვაქვს ჩვენ ძირითადი მიმართულებები და ერთ-ერთი გახლავთ ჯანდაცვის და სოციალური პროგრამები, რომელიც პრიორიტეტულია. Მნიშვნელოვანია 50 მილიონით არის გაზრდილი ამ მიმართულებით ბიუჯეტი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა მეტი საინტერესო პროგრამა განვახორციელოთ, საინტერესო პროგრამები დავაფინანსოთ, ხელი შეუწყოთ იმ ადამიანებს, იმ ოჯახებს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა. Ორი კვირის წინ ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა წარმოგვედგინა საზოგადოებისთვის 500 ლარიანი ვაუჩერები, რომელიც გადაეცემათ სოციალურად დაუცველ პენსიონერებს, რომელთაც ძალიან ესაჭიროებათ მედიკამენტების შეძენა და 500 ლარიანი ვაუჩერებით მათ ერთ წლის განმავლობაში ექნებათ შესაძლებლობა ისარგებლონ ამ ვაუჩერებით, რომელიც ძალიან კარგი პროგრამაა და საკმაოდ წარმატებით დაიწყო. გამგებლებსაც ჰქონდათ იმის საშუალება, რომ თითოეულ ოჯახში, თითოეულ პენსიონერთან მისულიყვნენ და მიეტანათ ეს ვაუჩერები. დღევანდელ სიახლეს რაც შეეხება, თქვენ იცით, რომ ჩემი საარჩევნო დაპირება იყო უსახლკაროების პრობლემის მოგვარება. ჩვენ თბილისში 400-მდე ასეთი ოჯახი გვყავს, ვინც უსახლკარო სტატუსით არის, არანაირი საცხოვრებელი არ გააჩნიათ და ჩვენი დაპირება იყო, რომ ამ ოჯახებს დავაკმაყოფილებდით მუნიციპალური საცხოვრისით და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ დაპირებას ვასრულებთ. ესე იგი, შემდეგი თვიდან უკვე შევძლებთ 15-16 ოჯახის დაკმაყოფილებას პირველ ეტაპზე. ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდით ამ პროგრამაში, სანამ დაპირებას გავაცხადებდით. გვინდოდა, რომ მაქსიმალურად ყველაფერი გაგვეკეთებინა იმისთვის, რომ მოგვეწესრიგებინა, გაგვეგო არსებული პრობლემა, კონკრეტული ნაბიჯები თუ რა უნდა გაგვეკეთებინა იმისთვის, რომ
მოგვარებული ყოფილიყო ეს პრობლემა და უკვე შემიძლია გითხრათ რომ მომავალი თვიდან დაიწყებთ ოჯახების დაკმაყოფილებას პირველ ეტაპზე როგორც გითხარით 15-16 ოჯახის დაკმაყოფილების შესაძლებლობა გვექნება ჩვენი მხრიდან ყველანაირი მხარდაჭერა ყველანაირი თანადგომა ექნება ამ ოჯახებს და მომდენო წლების განმავლობაში არც ერთი უსახკარო თბილისელი არ გვეყოლება ყველა იქნება დაკმაყოფილებული მუნიციპალური ფართებით, სადაც მათ ექნებათ შესაძლებლობა ცხოვრების და იმ პრობლემის მოგვარების, რომელიც მათ უკვე წლების განმავლობაში აწუხებთ. Კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ 400-მდე ასეთი ოჯახი ყავს. Მინდა შევეხო ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებსაც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ვიწყებთ ასევე ძალიან კარგი პროექტის განხორციელებას, ეს არის ივერთუბნის დასახლებაში წყალმინების ქსელის მოწყობა. იქ მცხოვრები ადამიანებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტია, იმიტომ რომ წლების განმავლობაში წყალმინების ქსელი საერთოდ არ არსებობდა და ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს დღესაც იქ მცხოვრები ოჯახებისთვის. ესეც ჩემი საარჩევნო დაპირება იყო, როდესაც იქ ვიყავით შეხვედრაზე ადგილობრივ მოსახლეობას დავპირდით, რომ ამ პრობლემას მოვაგვარებდით. Რა თქმა უნდა, დავიწყეთ მუშაობა კომპანია Georgian Water & Power-თან. მომზადებული პროექტის მიხედვით და იგიგმა შესაბამისი სამუშაოების განხორციელება, რომელსაც დღეს დავიწყებთ. აღნიშნულ დასახლებაში წყალმინების ქსელის მოწყობა გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული. კერძოდ, ტერიტორიის გარკვეული ნაწილის რელიეფური მდებარეობის გამო წყალმინების ცენტრალურ ქსელზე თვით დინებით დაერთება არ არის შესაძლებელი და საჭიროა დამატებითი ზომების მიღება, ამიტომ პროექტის საწყის ეტაპზე მიწისქვეშა სატუმბის სადგურის მშენებლობა მიმდინარეობს, რაც ქსელის გამართული და შეუფერხებელი მუშაობის საშუალებას მოგცემს. ანუ პირველ ეტაპზე სატუმბი ქსელი უნდა მოესწროს იმისთვის, რომ შემდგომ გამართულად შეძლოს ამ ქსელმა მუშაობა. დაახლოებით 2 მილიონი ლარი დაიხარჯება სატუმბი ქსელის მოსაწყობად. Და გარდა ამისა, პარალელურად ვიწყებთ ივერთუბნის რამდენიმე ქუჩაზე, ხერხეულიძის ქუჩა, შერვაშიძის ქუჩის შესახვევები წყალმინების ქსელის მოწყობას, რაც შემდგომში სატუმბის სადგურს უნდა დაუერთდეს. Ასევე განხორციელდება სატუმბის სადგურის დაერთების სამუშაოები ხუდადოვის ქუჩაზე არსებულ ცენტრალურ ქსელზე. ეპიდვითარება ქვეყანაში კრიტიკულ ზღვარს მიუახლოვდა. ათასობით დადასტურებული შემთხვევის მიუხედავად, სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს ჯერ კიდევ არ არის მეექვსე ტალღის პიკი. გაცილებით მაღალი მაჩვენებელი უახლოეს დღეებში გამოვლინდება. ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები კვლავ ვაქცინაციასა და რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდებენ მოსახლეობას. თუ ჩვენ ვაპარაკობთ, თუ რა შეიძლება მოყვეს ინფიცირების ესეთ მაღალ რაოდენობას, ესევე ამ სიტუაციის მოდელირება ბევრ ქვეყანაში ხდება და არსებობს მოსაზრება, რომ ესეთი დიდი რაოდენობის ინფიცირებული ადამიანების შემთხვევაში შეიძლება საქართველოში ერთი თვის მანძილზე 9 მილიონი ინფიცირებული ადამიანი ყავდეს. ეს რიცხვი დაემატება ვაქცინირებული ადამიანების რაოდენობას, ეს რიცხვი დაემატება გადატანილი ადამიანების რაოდენობას და მივიღებთ ალბათ უფრო მიახლოებულ მაჩვენებელს იმ პოპულაციურ იმუნიტეტთან, რომელიც დღეს განიხილება კორონავირუსის შეჩერების, პანდემიის შეჩერების ერთ-ერთ მექანიზმად. ომიკრონის გავრცელების ფართომასშტაბიან შიდა საზოგადოებრივი გავრცელების ეტაპზე ვართ, ეს ცალსახაა. ბუნებრივი ამ ტალღის პიკური მდგომარეობა იქნება უფრო იანვრის ბოლო და თებერვლის პირველი ნახევარი, ანუ შემდგომი ორი კვირა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, გაიზრდება შემთხვევების რაოდენობა, ჩვენ ამის მოლოდინი უნდა ვქონდეს, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც არის ამ მიმდინარე ტალღის, გახლავთ ის, რომ უპრეცედენტო დიდი რაოდენობის პაციენტების აქტიური შემთხვევების მიუხედავად შედარებით რეკორდულად დაბალია ჰოსპიტალიზირებული პაციენტების რაოდენობა. რისკი იმის, რომ პაციენტების რაოდენობა მკვეთრად გაიზარდოს, კიდე არსებობს. ამიტომ ყველას ვთხოვთ პირბადის დარევას, ყველას ვთხოვთ ვაქცინაციას და ბუსტერის დამატებას, რა შეიძლება დროის მცირე მონაკვეთში ბევრი პაციენტი ერთდროულად არ დაგროვდეს. ეს გაუჭირდება ყველა ჯანდაცვის სისტემას ასეთი დიდი რაოდენობით პაციენტების მართვას. გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის 17,530 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, რაც პანდემიის დაწყებიდან ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. გარდაიცვალა 39 ადამიანი. 5,087 COVID-ინფიცირებული კი გამოჯანმრთელდა.
Coronavirusit inficirebis machvenebeli recordulat izrdeba Italiaši, sadac gasul dreghameši virusi 180.000-ze met adamians daudasturda. Pirvelat dghiurma shemtkhvevebma 8000 miaghtzia samkhret Koreaši. Kveqanaši pandemiis gamo datsesebuli shezghudvebi gakhangtsilivda. Niderlandebši ki dgheidan barebi, restoranebi da teatrebi ganaakhleben mushaobas. Izraelma zrdasrulebistvis vaktsinis meotkhe dozit atsris rekomendatsia gasca. Meotkhe dozas da tsina atsras shoris shualedi minimum 5 tve unda iqos. Amastan kompaniya Pfizer-ma Omicronis shtamis tsina aghmdek shekhmili vaktsinis gamotsda daiqo. Eurocavșiris ministrebi atrili mokalakeebistvis samogzauro regulatsiebis gamartivebis rekomendatsiit gamovidnen. Rekomendatsia, romelits savaldebulo khasiats aratarebs, nishnavs rom Eurocavșiris atrili mokalakeebistvis gaertianebis pargelebshi mogzaurobistvis atsris damadasturebeli COVID sertifikati sakmarisi ikneba. Ჯანდაცვის ministri parlamentში Zura Bazarashvili ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს ხდება. Შეხვედრაზე რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი უნდა განიხილონ, მათ შორის ბუნებრივია საუბარი შეეხება ეპიდვითარებას ქვეყანაში და წამლების ფასს. Ვისაუბრებთ პანდემიით გამოწვეულ პრობლემებზე და გეგმებზე, ვისაუბრებთ ასევე სოციალურ საკითხებზე, მათ შორის დევნილებზე, რა თქმა უნდა ვისაუბრეთ ფარმაცევტულ სექტორში წარმოქმნილ პრობლემებზე, რაც სწრაფად მოსაგვარებელია, ასე ვისაუბრებთ პრემიერის ინიციატივაზე, მედიკამენტების თურქეთის ბაზის გასაცდან დაკავშირებით. ხშირად თურქეთში მედიკამენტი ბევრად იაფიღირს, ვიდრე საქართველოში იგივე ფარმაცევტული პროდუქტი. ამიტომ ამ ბაზრის გახსნა ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ფასების კლებას, მაგრამ საბოლოოდ ამ სექტორში ასევე პრობლემების გადაწყვეტის აუცილებელი და ერთადერთი საშუალება არის საკანონმდებლო ბაზის შემუშავება, რომელიც დაარეგულირებს საბოლოოდ ამ სექტორს. Medicamentele ხარისხი GMP standardit, farmaceutului საწარმოების GMP, anu kargi საწარმოო practicii standardze, გადაცული საკითხები განიხილეს, ევროკავშირის საქართველოს business საბჭოს organizabit გამართულ მრგვალ მაგიდაზე. Შეხვედრას ჯანდაცვის ministri და farma business-ის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Გამოხატეთ სატყოფნა ჯანდაცვის სამინისტროს ხრიდან. Დავეხმაროთ ადგილობრივ წარმოებლებს GMP სტანდარტზე გადასვლის პროცესში, განვიხილოთ მათთან ერთად ის პრობლემები და საჭიროებები, რაც აუცილებელია ამ სტანდარტზე გადასვლასთან დაკავშირებით. Გავიარეთ საკითხები, რომელიც დაკავშირებული იყო სწორედ აი კომპანიების მიერ, ქართული კომპანიების მიერ წარმოებული ფარმაცევტული საშუალებების ექსპორტთან დაკავშირებით, რომელიც პრაქტიკულად არ ჩერდება და 2025 წლამდე ქართულ კომპანიებს აქვს საშუალება, რომ აი ამ პროცესში, GMP სტანდარტის პროცესში, გადასვლის პროცესში გაგრძელდეს ექსპორტი. Შეხვედრა მცხადყო, რომ ეს პროცესები ძალიან წარმატებით მიმდინარეობს და მიმდინარე წლის ბოლომდე ჩვენ გვეყოლება რამოდენიმე ძალიან მაღალი დონის საწარმო, რომელსაც უკვე ექნება აი სერტიფიცირება, რაც საშუალებას მისცემს მათ გაცილებით დიდი მასშტაბით, არა მარტო საქართველოს ბაზარზე მოამარაგო ფარმაცევტული პროდუქციით მაღალი ხარისხის, არამედ საექსპორტო პოტენციალი გაზარდა. Tbilisi dghes politsielebis mkhridan metroshi shezghuduli shesazleblobis mkhone pirze zaladoba gaaprotestes. Aktsia kartuli otsnebis tsentralur ofistan tilidan gaimarta. Shekrebilebi iqne natsionaluri mozdraobis tsevrebi da mati mkhardamjerebi. Aktsiis monatsileebma momkhdari fakti dagmes mati ganzghadebit mmartvelma gundma kveqanashi zaladoprivi rejimi chamoaqaliba. Da, im zaladobam, romelis sistemidan modis da romelis vera da vera da amartsxa kartulma otsnebam, ara da am dapirebit movidnen, rom isini ikneboden qualaze humanuri khelisupleba, ara da khedavt rom isini mozalade politsielebs akhaliseben. Polițiștii მხრიდან თბილისის მეტროში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე ძალადობა გააპროტესტეს დღეს ბათუმშიც. Აქცია, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებული იყო, აჯარის მთავრობის შენობასთან გაიმართა. Შეკრებილები მომხდარს ქმობდნენ და ყველა იმ საქმის გამოძიებას ითხოვდნენ, რომლებშიც სამართალ დამცავების გადაცდომა ფიქსირდება. Polițiam unda შეწყვიტოს ძალადობა. Polițiam unda იყოს ხალხის სამსახურში. Da, ის არ უნდა იყოს პოლიტიკური ინსტრუმენტი ქართული ოცნების ძალაუფლების შესანარჩუნებლად. Ჩვენ ეს შემზარავი ფაქტი არ მომხდარა, მხოლოდ ჩვენ გვახსოვს ძალიან ბევრი უამრავი ფაქტი, რომელშიც პოლიცია მონაწილეობდა და ძალადობდა და ეს საქმეები ბევრი თაროზეა შემოდებული და დღემდე გამოუძიებელია. Რამდენი დახურული კარები არის ჩვენს ქვეყანაში ძალადობის დროს, ხო კარგად წარმოგვიდგენია? Ghia კარებში მოხდა ამ ყველაფრის გადაღება და გასაჯაროება, რამაც საზოგადოება აღაშფოთა, თუმცა ეს რო ერთეული შემთხვევა არ არის, სამწუხაროდ საქართველოში კარგად ჩანს.
Mihail Saakashvili დღევანდელი სასამართლო პროცესი გადაიდო. Საუბარია საბიუჯეტო თანხების გაფლანგვის საქმეზე. Მიზეზი თემურ ჯანაშიას COVID ინფიცირება გახდა. დღევანდელ სხდომაზე უნდა დაეკითხათ სახელმწიფო დაცვის სპეცსამსახურის ამჟამინდელი ხელმძღვანელი ანზორ ჩუბინიძე. Მისი გამოკითხვა მომდევნო პროცესზე მოხდება. Ინიციატივა მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებს ეკუთვნის. Სხდომა 9 თებერვალს გაგრძელდება. Ჩვენ მოვითხოვეთ მისი გამოძახება, მისი ხელმოწერებით არსებული პატაკების საქმეში წარმოდგენილია, რაც ადასტურებს, რომ ბიძინა ივანიშვილის პრემიერ-მინისტრობის პერიოდში სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური ანზორ ჩუბინიძის ხელმძღვანელობით გასცევდა ზუსტად იმავე ტიპის ხარჯებს, რასთან დაკავშირებითაც მიხეილ სააკაშვილს და თემურ ჯანაშიას აქვს ბრალდება წარდგენილი. Სამწუხარო დღევანდელი სასამართლო სხდომა ვერ შედგა, რამდენადაც თემურ ჯანაშიას ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით ის ვერ შეძლებდა პროცესში მონაწილეობის მიღებას იზოლაციის გამო. Georgian Airways მათ თბილისი მოსკოვით თბილისის მიმართულებით პირდაპირი ფრენა ჩანიშნა. Როგორც ავიაკომპანიის Facebook გვერდზე დაინტერესებულ მოქალაქეებს პასუხობენ, ფრენა 28 იანვარს შესრულდება. პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში ზურაბ აბაშიძე ამტკიცებს, რომ რუსეთთან პირდაპირი ფრენები ოფიციალურად არ აღდგენილა, თუმცა პასუხი არ აქვს კითხვაზე, რატომ დაინიშნა რეისი. Რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ რამდენიმე დღის წინ წერილი გამოაქვეყნა, სადაც 2019 წელს საქართველოს რუსეთს შორის შეწყვეტილ ავია მიმოსვლაზეცაა საუბარი. წერილში ნათქვამია, რომ ფრენების აკრძალვის გაუქმების პირობები ქართული მხარისთვის კარგადაა ცნობილი და იმედოვნებენ, რომ საქართველოს ხელისუფლება წარსული გამოცდილებიდან გაკვეთილს ისწავლის და დაბალანსებულ პოლიტიკას გაატარებს. Პირდაპირი ფრენები არ აღდგენილა. მაშინ რატო ჩანიშნა Georgian Airways-მა? Არ ვიცი, თქვენ ფრენებს მე და საერთოდ არ ვიცი თქვენ ფრენებს. როდის გექნებათ პასუხი ამაზე, რომ გავარკვიოთ რასთან დაკავშირებით ჩაინიშნა? ვიცი, მაგას თქვენ უფრო გაარკვეთ კარგად. სვანეთის მუზეუმს ახალი დირექტორი ჰყავს. კულტურის მინისტრმა თეა წულუკიანმა მესტიაში სვანეთის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმის თანამშრომლებს და მიწვეულ სტუმრებს მუზეუმის ახლად დანიშნული დირექტორი ზვიად კვიციანი პირადად წარუდგინა. მესტის მუზეუმის ახალი დირექტორი წარუდგინეთ, ვინაიდან ამ მუზეუმმა ეროვნული მუზეუმის მუზეუმთა გაერთიანებაში ავტონომია მოიპოვა. არის შემოთავაზება აქაურებისგან, რომ ამ მუზეუმს ეწოდოს ეგნატე გაბლიანის სახელი, რასაც ჩვენ ძალიან დიდი სიხარულით დავაკმაყოფილებთ, და მნიშვნელოვანია ასევე ის, რაც დირექტორის ახალ მუზეუმს, ბატონ ზვიად კვიციანს, ასევე მეცნიერს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორს, ისტორიის დოქტორს, ქალბატონ როზეტა გუჯეჯიანს და სხვებს აქვთ გეგმათ ის, რომ მესტია და მესტის მუზეუმი კვლავ გახდეს სამეცნიერო საგანმანათლებლო სივრცე. პრიორიტეტები, რა თქმა უნდა, იქნება ამ ექსპოზიციების განახლებასთან და მათ პოპულარიზაციასთან ერთად პირველ რიგში ეს იქნება სამეცნიერო საექსპედიციო სამუშაოები და ასევე საგანმანათლებლო მიმართულება. პარლამენტში უკრაინის მხარდამჭერ ერთობლივ რეზოლუციაზე კონსულტაციები იწყება. პროცესში ჩართული არიან როგორც უმრავლესობის, ასევე ოპოზიციის წევრები. პოლიტიკური აქტორები ამბობენ, რომ მხარეები შეთანხმებას კონკრეტული მიმართულებით შეძლებენ. 76 ხმა აქვს ქართულ ოცნებას. შესაბამისად, აქედან გამომდინარე რეზოლუციის ტექსტ, რომელიც გავა სესიაზე, მათი ხმები სჭირდება, ხო, რომ ეს რეზოლუციის ტექსტი დამტკიცდეს. ჩვენი მთავარი მიზანია მშვიდობა რეგიონში, მშვიდობა უკრაინაში, მშვიდობა საქართველოში. ამისათვის არის საჭირო ეს რეზოლუცია, რომ ჩვევარ ცივილიზებული სამყაროს გვერდით და რომ დამჭირდეს მათი მხარდაჭერა, ისინიც დადგებიან ასეთ შემთხვევაში ჩვენს გვერდით. ქართული ოცნება ამ პროცესში არის ფრთხილი, ისევე როგორც თითოეული სიტყვის შერჩევაში არის ფრთხილი. აქ არის ბევრი პარტია წარმოდგენილი და ყველას გვაქვს საკუთარი მოსაზრებები. მე იმეც ვიტოვებ, რომ შეხვედრამდე ქართული ოცნება განიხილავს კიდევ ერთხელ თითოეული პარტიის შეთავაზებას, კომენტარს, შენიშვნას, თხოვნას ფორმულირებებთან დაკავშირებით და ჩვენ მივიღებთ ტექსტს, რომელზეც შეთანხმება არ იქნება პრობლემა. ის ფაქტორი, რომ უკრაინა არის ჩვენთვის ძალიან ახლო დგომი, მოძმეერი და სახელმწიფო, რომ უკრაინის ინტერესები ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ უკრაინასთან დაკავშირებული საკითხები ფაქტიურად აღიქმება როგორც საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხებად, ამაზე ყველა ვთანხმდებ. შესაბამისად, ის პროცესი, რომელიც დღეს უკვე კონკრეტულ მოლაპარაკებებში და განხილვებში იქნება გადასული და პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლები ერთმანეთში დისკუსიას გამართავენ, გვაჩვენებს ჩვენ რამდენად ტექსტი, რომელზეც უნდა მოხდეს პოზიციების შეჯერება, იქნება
ყველა მხარისთვის მისაღები, ჩვენ მზად ვართ და ღია ვართ, როგორც მართველი გუნდი, ამ ტექსტის კუთხით, რომ მაქსიმალურად ყველა ის ძირითადი კონკრეტული მიმართულება გათვალისწინებული იქნეს, რაც ქვეყნის სუვერენიტეტის შეუვალობასთან, აგრესიის დაუშვებლობასთან არის დაკავშირებული. Რეზოლუციის პროექტი ეს არის პარლამენტის საერთო პოზიცია, ქვეყნის საერთო პოზიცია, იმიტომ პარლამენტი, როდესაც ერთ რეზოლუციას იღებს, ეს უკვე ქვეყნის გარკვეულ პოზიციონირებასაც წარმოადგენს. გამომდინარე აქედან ის, რომ სუვერენიტეტი ყველა ქვეყნისა, ტერიტორიული მთლიანობა, მისი თავისუფალი არჩევანი, თავისი უსაფრთხოების უზრუნველყოფისა, ის, რომ არც ერთ სახელმწიფოს არ აქვს მეორე ქვეყნის, მეორე სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა და ის, რომ ჩვენ ესეთი აგრესიის მსხვერპლი ამ კონკრეტულ შემთხვევაში შესაძლოა იყოს უკრაინა და მას სრულ სოლიდარობას უცხადებთ, იმიტომ რომ ჩვენც ანალოგიური, ასე ვთქვათ, მძიმე ისტორია გვაქვს ოკუპაციისა და აგრესიისა, აქ მე მგონი რა ვიცი ახლა თუ ვინმე იქ არ მოინდომებს ისეთი ნონსენსების ჩაწერას, არანაირი პრობლემა ნორმალური, გაწონასწორებული, ააზრიანი, კონკრეტული რეზოლუციის მიღებისა არ უნდა არსებობდეს.